Самошетот акцијаби се арцертим дзголи умушевари ардарчеба ес информација са картолус транспортис пропкавширебис арумадгенеба транспортис са калако самсахурис упро сакаки джохадзис ган мигас. Транспортис са калако самсахурис арумадгенебис да са картолус транспортис пропкавширебис шехотра деда калакис мериаше ерцеат мендиистуиз да хорул карс мигма мимдинаре обда. Транспортис пропкавширебис арумадгенебма акаки джохадзис ган транспортис модернизацијас да дагек мели тендери шесахеб деталури информацијац мигас. Тендери минимум хутлодзе гамоцхадебарац имас нишнавс ром конкуренция кайз Пазарзе пасебис дарегулиреба შეუწყობს ხელს. Модернизациის დასრულების შემდეგ კი ახალ სამარშრუტო ხაზებზე ის მძღოლები დასაქმდებიან, რომლებიც ამ დრომდე მუშაობდნენ. Გავაცანეთ ჩვენი უახლოესი გეგმები, კონკრეტულად მიკროავტობუსების მომსახურების კუთხით გამოსაცხადებელ კონკურსთან დაკავშირებით. განვიხილეთ, დავადასტურეთ ის მოთხოვნები, რაც იყო პროფკავშირებისა და ჩვენ, რასაც ეს აუცილებლად გათვალისწინებული იქნება, გულისხმობ, რომ არც ერთი მძღოლი არ დარჩება მუშევარი, ის ჭორები, რომ თვითონ იქნება ერთი ლოტი და ასე შემდეგ, ესეც, რა თქმა უნდა, არ შესაძლებელი სიმართლეს და იქნება მინიმუმ ხუთ ლოტად გამოცხადებული. ხონა იქნება, რომ ელექტრონული გადახდის სისტემები არსებობს მიკროავტობუსებში, რომლებშიც გავრცელდება სოციალურად დაუცველ პირთათვის შეღავათები. დღემანდელმა დიალოგმა და შეხვედრამ ჩვენ გვიჩვენა, რომ ის მოარული აზრები, ინფორმაციები თუ ჭორები რაც დადიოდა ქალაქში, რომ აქტიურად ერთი ლოტი იქნებოდა, აქტიურად ძღოლები მუშევრები რჩებოდნენ, ამ წუთას სანამ პირობები და ეს საბოლოოდ დამტკიცებული არ არის, რაც მუშა პერიოდში არის, ჩანს, რომ ეს ძღოლები, მიკროავტობუსი ძღოლები, ეგრეთ წოდებული მიკროავტობუსი ძღოლები არ დარჩებიან მუშევრები. მაყოფილი ვარ ამ პირველი შეხვედრის, უახლოეს პერიოდში ისე გვექნება შეხვედრა, როცა საბოლოო სახეს მიიღებს წესი და პირობაც.